მეჩვიდმეტე დღე რაჭაში მომხდარი ტრაგედიიდან შოუში სამზებრო ღონისძიებები ისევ გრძელდება. ამ დროისათვის მაშველები 6 ადამიანს ეძებენ, ადგილზე მობილიზებულია ცოცხალი ძალა და სპეციალური ტექნიკა. სტიქიის ზონაში ამ დრომდე 27 ცხედარია ნაპოვნი. ბოლო ინფორმაციას თათია მაყაშვილი მოგვაწვდის. თათია, გისმით. დიახნინო, დღესაც ისევე როგორც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მაშველების ძირითადი ძალისხმევა არის მიმართული იმისთვის, რომ იპოვონ სტიქიის დროს დაკარგული 6 ადამიანი. ამ 6 ადამიანს ეძებენ ძირითადად მდინარე ჭანჭახისა და რიონის სანაპიროებზე. თქვენ იცით, რომ მანამდე ძირითადი სამუშაოები მიმდინარეობდა უშუალოდ დამეწყრილ ტერიტორიაზე, თუმცა როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, ამ დროისთვის დამეწყრილი ტერიტორიის დიდი ნაწილი არის დამუშავებული, რჩება რამდენიმე მცირე კერა და მცირე მონაკვეთი და სწორედ ამ მონაკვეთებზე მიმდინარეობს ახლა სამუშაოები. როგორც ტექნიკით, ისევე ადგილზე მუშაობენ მაშველები. უნდა აღინიშნოს, რომ ამ მცირე მონაკვეთებზე ცოტა ხნის წინ ვერ ხერხდებოდა მისვლა, იქიდან გამომდინარე, რომ დამეწყრილი ტერიტორია იყო ძალიან დიდი და მას შემდეგ, რაც გაიწმინდა ტერიტორიის ნაწილი მაშველებმა და ტექნიკამ, უკვე ამის შემდეგ შეძლეს მისვლა უშუალოდ ამ მონაკვეთებამდე. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც იცით, ბოლო პერიოდში ცხედრების ნაწილი ნაპოვნი იყო ძირითადად მდინარე ჭანჭახის და რიონის კალაპოტში. აქედან გამომდინარე მაშველებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ძებნის სამუშაოები ძირითადად სწორედ მდინარის კალაპოტებში გაგრძელდეს. ახლა ძებნის სამუშაოები მოიცავს 50-ზე მეტ კილომეტრს და იმ შემთხვევაში, თუ ვერ მოხერხდება დაკარგული 6 ადამიანის პოვნა ამ არეალში, მაშინ საგანგებო შტაბი უკვე იმსჯელებს, რომ შეიმუშაოს მუშაობის შემდგომი გეგმა და არ არის გამორიცხული, რომ უფრო გაფართოვდეს სამუშაოების არეალი. დღეს სამუშაოებთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ონის მერმა. მან აღნიშნა, რომ სამუშაოები ადამიანების საპოვნელად მიმდინარეობს უწყვეტად. თითოეულ ჩვენთაგანისთვის უმძიმესი დღეებია და უმძიმესი პერიოდი არის. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით 27 მოქალაქე არის გარდაცვლილი, 25 არის იდენტიფიცირებული და 6 მოქალაქის საძიებო სამუშაოები მიმდინარეობს. მოგესენებათ, გაზრდილი არის საძიებო სამუშაოების არეალი, როგორც მდინარე ჭანჭახის, ასევე მდინარე რიონის კალაპოტში. მინდა მადლობა უთხრა ყველა ჩართულ პირს, ყველა სტრუქტურას, ყველა სტრუქტურის წარმომადგენელს, თითოეულ მათგანს, ასევე მუნიციპალიტეტის მერებს, ჩემს კოლეგებს გორჩიდგომისთვის და ჩვენი ხალხის გორჩიდგომისთვის. საძიებო სამუშაოები, როგორც მოგესენებათ, არის აქტიურ რეჟიმში. გადასული არის მძიმე ტექნიკა, როგორც ჭანჭახის მდინარის კალაპოტში, ასევე ლოკალურად სტიქიის ზონაში მიმდინარეობს საძიებო სამუშაოები. გუშინ მოგესენებათ, ძლიერი წვიმა იყო ჩვენს მუნიციპალიტეტში, თვითონ ღამის განმავლობაში იყო, თუმცა საძიებო სამუშაოებისთვის ამას რაიმე შეფერხება არ მოუტანია. შოუში მომხდარი სტიქიიდან დღეს არის მე-17 დღე, სტატისტიკა კი არის ასეთი: 27 ადამიანი არის დაღუპული სტიქიის შედეგად, მათგან 25 არის იდენტიფიცირებული. ორი მათგანის იდენტიფიცირება ჯერ არ მომხდარა, მათ ჩაუტარდათ ექსპერტიზა და დნმ-ის პასუხის შემდეგ უკვე დადგინდება მათი ვინაობა. როგორც უკვე აღნიშნე, 6 ადამიანს ამ დრომდე ეძებენ. სტიქიის მომხდენიდან შოუში ადგილზე მობილიზებული იყო სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები, მათ შორის თავდაცვის ძალები და ასევე საგზაო დეპარტამენტის მძიმე ტექნიკა. მადლობა, თათია. პირდაპირ ეთერში თათია მაყაშვილი საუბრობდა.